კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეთერში ახალი 6-12 კვერეჩხლაძესთან ერთად. დღესდილიდან ქართველი მაშველები მწვერვალ უშბაზე დაკარგულ უკრაინელ ალპინისტებს ეძებენ. არსებული ინფორმაციით უბედური შემთხვევა მწვერვალიდან დაშვების დროს მოხდა. ერთ-ერთი მთამსვლელის შენია ტარანიკის ინფორმაციით დაშვებისას 3600 მეტრის სიმაღლეზე მის ძმა საშა ტარანიკს და დიმა ვოლოშინს დამცავი ბაგირი გაუწყდათ და ხევში გადაიჭიხნენ. ამ დროისთვის სამაშველო სამუშაოები ალპინისტთა ჯგუფის სხვა წევრებიც მონაწილეობენ. შენია ტარანიკის ინფორმაციით უკრაინელი ალპინისტები უშბის დასალაშქრად საქართველოში 13 ივლისს ჩამოვიდნენ. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალური წარმომადგენელი ალექსანდრე ლუკაშევიჩი საქართველოს ხელისუფლებას ურჩევს ადამიანის უფლებების კუთხით საკუთარ ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას მიხედოს. ლუკაშევიჩი ასევე მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას თავი შეიკავოს მრისხანე განცხადების კეთებისგან არაკომერციულ ორგანიზაციებთან დაკავშირებულ კანონპროექტზე, რომელსაც რუსეთის სახელმწიფო სათათბირო განიხილავს. თბილისს ურჩევს შეწყვიტოს საერთაშორისო ორგანიზაციების პრეზენტაციების პრეტენზიების იგნორირება საქართველოში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით, განაცხადა ლუკაშევიჩმა. მის თქმით, საქართველოს ხელისუფლებას მსოფლიოში დემოკრატიის გასაძლიერებლად ერთი რამის გაკეთება შეუძლია. ბოლოს და ბოლოს გადაწყვიტოს დემოკრატიულ თავისუფლებებთან, ადამიანის უფლებებსა და ეროვნულ უმცირესობებთან დაკავშირებული პრობლემები. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ სახელმწიფო სათათბიროს მიერ უცხო აგენტის ფუნქციის მქონე არაკომერციული ორგანიზაციის საქმიანობის მარეგულირებელი კანონპროექტის შესახებ განცხადება 16 ივლისს გაავრცელა. საქართველოს საზღვის სახმელეთო და საზღვაო აკვატორიასთან რუსეთის საჰაერო და საზღვაო ძალებმა სამხედრო წვრთნებისთვის მზადება დაიწყეს. ამჟამად ყირიმში სიმფეროპოლთან ახლოს რუსი სამხედრო მფრინავები აქტიურ მოსამზადებელ წვრთნებს გადიან. ოქტომბერში რუსეთის გენშტაბს საქართველოს საზღვის მთელ პერიმეტრზე სამხედრო წვრთნები გაგვასია 2012-ის ჩატარება აქვს დაგეგმილი. წვრთნებში 5 საბრძოლო ხომალდი საზღვაო ბრიგადა და საჰაერო ესკადრილია ჩაერთვება. ქართველი ექსპერტების განცხადებით წვრთნები უშუალოდ საქართველოს წინააღმდეგ არის მიმართული. რა თქმა უნდა, ეს არის საქართველოს წინააღმდეგ მომართული და საქართველოს პოლიტიკური ზეწოლებზე გამიზნული სწავლება. რაც შეეხება მოცულობას, რა თქმა უნდა, თავისთავად ეს რთული ელემენტია, საზღვაო დესანტი როგორც წესი და რუსეთისთვის იარის თვალსაზრისითაც საბრძოლო მომსადების თვალსაზრისითაც მნიშვნელოვანია, რომ დაიხვეწოს ეს ელემენტი. საქართველოს პარლამენტის დაცლის პროცესი დაიწყო. ცე კორპუსი თანამშრომლებმა ნივთების შეგროვება უკვე დაიწყეს. მათი ინფორმაციით პარლამენტის აპარატს ოთახების დაცლის ვადა პარასკევამდე მისცეს. მათივე განცხადებით თანამშრომლების ნაწილს სექტემბრამდე შვებულებაში გაუშვებენ, ხოლო ნაწილი კი A და B კორპუსებში გადაწილდება. ამ ინფორმაციას უარყოფენ პარლამენტის პრესისა და ინფორმაციის დეპარტამენტში. მათი განცხადებით კონკრეტული ვადები შენობის დაცლასთან დაკავშირებით არ არსებობს, თუმცა პარლამენტის ქუთაისში გადასვლასთან დაკავშირებით მზადება უკვე მიმდინარეობს. პარლამენტი გადადის ქუთაისში, ადრე თუ გვიან ეს შენობა უნდა დაიცალოს. ზაფხულია, შვებულებების პერიოდია, ვინაიდან თანამშრომლები იღებენ შვებულებას და გარკვეულწილად ეს შექმნის პრობლემას დროის ფაქტორს, ჩვენ დავიწყეთ გადასვლასთან დაკავშირებით სამუშაო პროცესი, აღწერა, ინვენტარიზაცია, საარქივო მასალა, ვიდეო მასალა, იცით ახლა ჩვენ დეპარტამენტის სპეციფიკაც. ყველაფერი ეს არის გასაკეთებელი და ეს არის ეტაპობრივი პროცესი, არავინ არ ცლის შენობას ერთ კვირაში, ერთ თვეში და ასე შემდეგ. ჩვეულებრივი სამუშაო პროცესია დაწყებული. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე თამარ ჩუგოშვილმა გორში მედიის წარმომადგენლებს თბილისის საქალაქო სასამართლოს 6-თვიანი მონიტორინგის შედეგები წარუდგინა. ჩუგოშვილმა სასამართლო სისტემის გაუმართლობაზე ისაუბრა და ყურადღება მოსამართლე დამხრიდან მოწმეების დაკითხვისას დაშვებულ სამართალ დარღვევებზე გაამახვილა. საიას მონიტორინგის თანახმად თბილისის საქალაქო სასამართლოში 2011 წლის ოქტომბრიდან მარტის თვემდე ჩატარებული 113 შემაჯამებელი სასამართლო პროცესიდან არც ერთი გამამართლებელი განაჩენი არ ყოფილა. თამარ ჩუგოშვილის თქმით, მსგავსი ტიპის მონიტორინგის ჩატარება უახლოეს მომავალში გორის საქალაქო სასამართლოში იგეგმება. ინდივიდუალური მოსამართლის როლი და მნიშვნელობა სისტემის შიგნით უნდა იყოს ბევრად უფრო დიდი, ვიდრე არის ახლა, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ სისტემაში გარკვეულ დომინანტურ ჯგუფს, რომელიც იღებს ყველა მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას, აბსოლუტურად ყველას, და ინდივიდუალურ რიგით მოსამართლებს თითქმის არ გააჩნიათ არანაირი ბერკეტი იმისთვის, რომ ამ გადაწყვეტილების მიღების პროცესზე იქონიონ ზეგავლენა, რაც საბოლოო ჯამში ინდივიდუალური მოსამართლის დამოუკიდებლობაზე აისახება ძალიან ცუდად. თბილისის საქალაქო სასამართლომ 6 პირი, რომლებმაც კოალიცია ქართული ოცნების ანგარიშზე შემოწირულობა განახორციელეს, გადარიცხული თანხის 5 მაგიოდენობით დააჯარიმა. როგორც თავისუფალი დემოკრატების წევრმა რომან კუსიანმა განაცხადა, სასამართლომ ის 150,000 ლარით დააჯარიმა. რომან კუსიანი ჯარიმას უკანონოს უწოდებს, საპასუხოდ იგი სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელ ლევან ბეჟაშვილის კანონდარღვევაში ადანაშაულებს. კუსიანმა ფინანსური დოკუმენტაცია წარადგინა, სადაც ლევან ბეჟაშვილი 51 კვადრატული ბინის ხარჯზე TBC ბანკიდან $500,000-იან სესხს იღებს. დოკუმენტაციაში საუბარია
მიღებულია პრეზიდენტისგან გადაცემულ მიწის ნაკვეთზე, რომელიც ბეჟაშვილმა სიმბოლურ ფასად ერთ ლარად მიიღო. უსიანის თქმით, ბეჟაშვილს ნაციონალური მოძრაობის ანგარიშზე რამდენიმე ათასი ლარი არაერთხელ გადაურიცხავს. მოცემულ შემთხვევაში სრულად იქნა დაკმაყოფილებული აუდიტის დეპარტამენტის შუამდგომლობა და ჩემი მარწმუნებელი, ისევე როგორც სხვა პირები, ცნობილი იქნა სამართალდამღვრობა და მას ჯარიმის სახით დაეკისრა ხუთმა დიოდენობით იმ შემოწირულობისა, რაც მას მიერ იქნა შეწირული. თავად სამართალმა დარღვევა ლეონ ბეჟაშვილმა, რომელიც 2012 წლამდე იმდენ წარმეთ იყო წარმოდგენილი უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირი, რომელიც ანალოგიურ ქმედებებს არაერთხელ ახორციელებდა თავის დედა პარტიაში და მათ შორის ერთ-ერთი დამამტკიცებელი საბუთი არის, რომ მას 500,000 დოლარი აღებული აქვს TBC ბანკიდან 51 მეტრ კვადრატი ფართი ბინის ხარჯზე და ასეთი და სხვა დამსახურებების გამო, რომელსაც ასევე თვლი, რომ სამართლის სერიოზული დარღვევით მიღებული აქვს პრეზიდენტისგან საჩუქრად ერთ ლარად სიმბოლური ერთ ლარად მიწის ნაკვეთი. დღეს მოგელაძეს ამოფარებულმა ლევან ბეჟაშვილმა მიიღო პოლიტიკური გადაწყვეტილებით ის გადაწყვეტილება, რომ ადამიანები, 6 ადამიანი უკვე დატოვა პრაქტიკულად ერთი კვირის თავზე უსახკაროდ. თბილისის საქალაქო სასამართლოში ქართული ოცნების დაკავებული წევრების პროცესი 4 აგვისტოსთვის გადაიდო. სასამართლომ კოალიცია ქართული ოცნების სამ წევრს, მერაბ კაჭახიძეს, თეიმურას შეყლაშვილსა და არიელ ქარდავას ორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. მათ ბრალი სისხლის სამართლის კოდექსის 174 მუხლით წაუყენეს, რომელიც თვალთმაქსური გარიგების წარმოებას გულისხმობს. დაკავებულების ადვოკატის განცხადებით, სასამართლო პროცესი დარღვევებით წარიმართა. გუშინდელ ვიდეო მასალაში აბსოლუტურად განმარტებული არის კანონით, როგორ ხდება შეწირულობის პროფესორის საწევრო შეტანა პოლიტიკური ორგანიზაციის ანგარიშზე. ეს არის მერაბ კაჭახიძე განმარტავდა კანონის და ტექნიკურ მოთხოვნებს, როგორ ხდება ამის განხორციელება. არანაირი უკანონობა იმ ვიდეო მასალებში არ არის. დააქტიურდა შინაგან საქმეთა სამინისტრო ახალი მინისტრის პირობებში, თუმცა ყველანი ჩვენ ამისთვის მზად ვართ და თავად მერაბ კაჭახიძეც არის ამ ყველაფრისთვის მზად. მე ვიცნობ მამაჩემს და ვიცი მისი განწყობა. პროკურატურამ აპელირება გააკეთა იმ საკითხზე, თითქოს მერაბ კაჭახიძე თავისუფალი რომ იყოს ხელშეუშლის გამოძიებას, ასევე შესაძლოა მან ჩაედინოს ახალი დანაშაული, თუმცა ვერანაირი არგუმენტი თუ როგორ რა ხერხი შეიძლება ამ ადამიანს მის განახორციელოს, ვერანაირი დასაბუთება ვერ მოიტანა ამასთან დაკავშირებით. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ქართული ოცნების დაკავებული წევრების მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნის შეწყვეტას ითხოვს, როგორც ასოციაციის თავმჯდომარე თამარ ჩუბოშვილმა განაცხადა გამოძიების. ხელთარსებული მასალები და ვიდეო მასალა, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ გუშინ გაავრცელა, მხოლოდ უკანონო საწევრო შენატანებსა და უკანონო შემოწირულობებზე მიუთითებს. ჩუბოშვილის განმარტებით აღნიშნული ფაქტების კანონსაწინააღმდეგო ქმედებაა, თუმცა ის ისჯება როგორც ადმინისტრაციული სამართალდარღვევა და არა როგორც სისხლის სამართლის დანაშაული. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არის ამ შემთხვევაში ადგილი აქვს კანონის გაუმართლებლად ფართო და არაგონიურულ ინტერპრეტაციას, იმიტომ რომ სისხლის სამართლის კანონმდებლობიდან გამომდინარე დასჯადი არის ამომრჩევლის მოსყიდვა, მხოლოდ და მხოლოდ ამომრჩევლის მოსყიდვა და მაგალითად უკანონო შემოწირულობების განხორციელება ან პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონის სხვა მოთხოვნების დარღვევა, თუმცა თვალთმაქცური გარიგებების დადების გზით არ წარმოადგენს სისხლის სამართლებრივად დასჯად ქმედებას. ქართული ოცნების სამტრედიის ოფისში ეგრეთ წოდებული თავისუფალი მედია ჯგუფის 7 წარმომადგენელი შევიდა. ისინი კოალიციის წევრებს, მათ შორის შტაბის თავმჯდომარეს პროვოკაციულ შეკითხვებს უსვამენ და მუშაობის საშუალებას არაძლებდნენ. ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფის წევრები შეკითხვებს ტელეკომპანია მეცხრე არხზე და სააგენტო ინფოცხრას გადამღებ ჯგუფებსაც უსვამენ. ადგილზე იმყოფება იმყოფებოდა საპატრულო პოლიცია, თუმცა სამართალდამცავები აცხადებენ, რომ კრიმინალს ადგილი არ აქვს და მათ ოფისიდან მედია ჯგუფის წარმომადგენელთა გაყვანის უფლება არ აქვთ. არაერთგვარ ოღონდ შეხვდა დღეს სამტრედიის რაიონის დაბაკულაშის მოსახლეობა ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ირაკლი ნადარეიშვილს. ადგილობრივების თქმით, შეხვედრაზე მოსაყვანად რაიონში ხალხს მთელი დღის განმავლობაში აგროვებდნენ მინისტრის მოადგილე კულაშის სამტრედიის აგრებულოს თავმჯდომარე ალექსანდრე ჯვარშეიშვილთან და სუბსიდიების სააგენტოს წარმომადგენელთან ერთად იმყოფებოდა. მოსახლეობა მინისტრის მოადგილესთან ძირითადად სოციალურ პრობლემებზე ისაუბრა.
Ანდასთან არის ძალიან მარტივი, რომ ადგილზე გავეცნოთ იმ პრობლემებს, იმ ოჯახებს დავესაუბროთ, რომელსაც ჯერ კიდევ ძალიან რთული პრობლემები აქვს გადასალახად. რა პრობლემები მოისმინეთ დაბაკულაში? აგერ არის ყველა ადამიანი შეგიძლია დაელაპარაკოთ ჩემზე უკეთესად. გამოსწორებადი არის, გამოსწორებთ, მოახერხეთ. გარდაბნის რაიონის სოფელ ქესალოს მოსახლეობა მიწების ჩამორთმევას აპროტესტებს. მათი განცხადებით 500 ჰექტარი მიწა ეკონომიკის სამინისტრომ უკანონოდ ჩამოართვა და აუქციონის წესით ისე გაასხვისა, რომ მათ ამის შესახებ არაფერი იცოდნენ. ქესალოს მოსახლეობასთან შესახვედრად პოლიტიკური პარტია მომავალი საქართველოს ლიდერი გიორგი ლაღიძე ჩავიდა და პრობლემებს ადგილზე გაეცნო. ადგილობრივების განცხადებით, თუ მათი პრობლემები არ მოგვარდება, ისინი საპროტესტო აქციას ეკონომიკის სამინისტროსთან გამართავენ. ეს ადამიანები 500 ჰექტარზე მეტ მიწას წლების განმავლობაში ამუშავებდნენ, ეს მიწა ჰქონდათ მათ იჯარით, კეთილს ინვესტირად იხდიდნენ საიჯარო გადასახადს, მაგრამ მოულოდნელად სახელმწიფო მათ გამოუცხადა, რომ ისინი მიწას ვეღარ დაამუშავებენ, ვინაიდან მიწა აუქციონის წესით გაიყიდა. უნას ნეთო ზავოთ ფაბრიკ. ჩვენთან არაფერი არ მუშაობს, მხოლოდ მიწას ვამუშავებდით და ამით ვცხოვრობდით. ახლა მიწაც ჩამოგვართვეს. რითი ვიცხოვროთ, რითი ვიარსებოთ? ნენაშემ ლამჟით. როგორ ვიარსებოთ? არც საქონლის საბალახო ადგილი დაგჭა, არსად არ მუშაობთ. ქურდობას ხომ არ დავიწყებ? მხოლოდ მიწას ვამუშავებდით და ისიც ჩამოგვართვეს. ამის შემდეგ არასოდეს არ მივცემთ არჩევნებში მათხმას. ბორჯომის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობის ორგანოების ინვენტარის შესაძენად ადგილობრივი ბიუჯეტიდან 205000 ლარი დაიხარჯა, რასაც საკრებულოს პარტიამ რეწველობა გადაარჩენ საქართველოს წევრი ბესიკ ფოფხაძე აპროტესტებს. იგი მიიჩნევს, რომ ბოლო 3 წლის განმავლობაში ბორჯომში სოციალური დახმარებების პაკეტების საგრძნობლად შემცირების ფონზე ყოველდღე დაუშვებელია თვითმმართველობის ორგანოების ინვენტარის შეზენაზე ადგილობრივი ბიუჯეტიდან დიდი რაოდენობით თანხების ხარჯვა. მუნიციპალიტეტის ადგილობრივი ხელისუფლების ორგანოები ყოფილი ბაზრის მეორე სართულზე ამ რამდენიმე დღის წინ განთავსდა. ბორჯომის გამგეობა ფაქტობრივად ეო გადაიქცა ბორჯომის დაცემოდობის штаბმა და ფაქტობრივად მთელი ეს ორგანოები მის კონკრეტულ საბუნებრივ წესებს იცავს ხოლმე დაცემოდობის წესებს. ნებისმიერი ხარჯი, რომელიც ახლა იქ იწევა, ეს არის ბორჯომის დაცემოდობის წესი და გამგეობა. იქ ადამიანის და ხალხის და საზოგადოების წესები არის მეათე ხარისხოვანი. შენობის მოწყობაზე გაიხარჯა 205000 ლარი. ეს არის ძირითადად ინვენტარის შეძენა 30 წელი და 35 წელი თქვენ ვინც წინ ჩვენი წინა მორბედები ცისნენ ეს მოდის პარტიის რაიონიდან ინვენტარი იყო მოძველებული ჩვენ არ შეგვიძენი არავით არის ახალი ინვენტარი უკვე მეორე მოწვევის მუნიციპალიტეტი ვარ და ამის გამო საჭიროებას წარმოადგენდა ახალი ინვენტარის შეძენა რეგიონებში მოსახლეობა სასმელ წყალზე დაბალიანებების მხოლოდ 50%-ს გადაიხდის, როგორც გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიაში აცხადებენ. კომპანია დღეიდან ახალ აქციას იწყებს, რომლის ფარგლებშიც კომპანიის მიმართ დაბალიანების მქონე აბონენტებს შესაძლებლობა ექნებათ დაბალიანების მხოლოდ 50%-ი გადაიხადონ. დარჩენილ დაბალიანებას კომპანია ჩამოაწერს. აქცია 1 ოქტომბრამდე გაგრძელდება. აბონენტებს შეეძლებათ ამ მიზნით მთელი საქართველოს მასშტაბით კომპანიის სერვის ცენტრებს მიმართონ. წყალმარაგების კომპანიამ დაიწყო მორიგი აქცია, რომელიც ეხება დავალიანების დაფარვას. თუ აბონენტი 50%-ზე დავალიანებას დაფარავს, მას 50% ახის ჩამოიჭება. სიტყვას თუ მოქალაქეს აქ 10 ლარი დავალიანება, ის 5 ლარს გადაიხდის, მას გაუნულდება დანარჩენი 5 ლარი და ქუთარში მიიღება ნული გადასახადი. საზოგადოებრივი მოძრაობა ეროვნულები ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობას იწყებს, როგორც მოძრაობის წევრები განმარტავენ, სამომავლოდ ისინი სხვადასხვა მნიშვნელობან და პრობლემურ საკითხებზე ითანამშრომლებენ. ისინი თემატურ ჯგუფების ფარგლებში იმუშავებენ, ეროვნულები და ქართული ოცნების წევრები თანამშრომლობაზე დღეს შეთანხმდნენ. ყველა სამუშაო ჯგუფში, თემატურ სამუშაო ჯგუფში, საზოგადოებრივი მოძრაობის ფარგლებში იქნება სრულად ინკორპორირებული მოძრაობა ეროვნულები, მათი ხედვები, მათი მონაწილეობა ამ პოლიტიკის შემუშავებაში იქნება გათვალისწინებული და ასევე ჩვენ ვითანამშრომლებთ სამართლიანი კონკურენტული არჩევნებისთვის შესაქმნელი პირობების ასე ვთქვათ კუთხითაც. არის თანამშრომლობაზე ლაპარაკი როგორც მომავალ არჩევნებში ყველანაირად გვერდზე დაუდგებით ჩვენ ერთმანეთს, უკვე ფაქტიურად ჩვენ ვართ ერთი მთლიანი ძალა. ბიზნა ივანიშვილი დღეს ქართული ოცნების გარდაბნის რაიონულ ოფისს ეწვია და შტაბის მუშაობას გაეცნო. კოალიციის ლიდერი ოფისში შეგრებილ ადგილობრივ მხარდამჭერებსაც გაესაუბრა და მათი პრობლემებით დაინტერესდა.
ეს არის ძალიან საინტერესო კოლექტივის წარმოადგენი. ეს არის ზოუბეტი არსებობდა აქა სუდა ანგრია ბენდუკიძემ. პროფესორ მასწავლებლები აცხოვრებენ წანისის ამ კორპუსში. ეს არის ბენდუკიძემ როგორ დაანგრია? დაანადგურა მოსკოვა. ახლა ძალიან მართლა ძალიან საფუძვლიანი ეჭები ჩნდება რომ რაღაცას საპირისპიროს აკეთებდნენ მიზანს შეცვლილად. ხალბატონ აბსოლუტური განუკითხაობა. არა თუ განუკითხაობა, გამკითხაობა სადაც არის, კითხულობენ ის რომ მათ საპირისპიროს აკეთებენ ყველაფერს. რომ ხალხი იყოს ზედმეტად რა შეიძლება დამოკიდებული ხელისუფლებას. რომ როგორმე მონობრდომარობაში ყავდეთ. პასპორტების ასლები მიატანეს და რატო ის ღმერთს მაინც? გასაგებია რატომ ამას მიატანეს პასპორტის ასლები? მე ძალიან კარგად ვიცი. გადავე არაფერი არ გავუვათ. ვერაფერსაც ვერ იზამენ. ეხლა ესენი ერთ-ერთი მეძე არიან რომ გააყალბებენ. არაფრის საშუალებასაც არ ვიცი. მომავალი საპარლამენტო არჩევნებისთვის პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების აჭარის რეგიონის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატები დღეს ბათუმში წარადგინეს. პარლამენტის წევრობისთვის ხულოში ზია საგინაძე, შუახევში შოთა ზოიძე, ქედაში დავით ანანიძე, ხელვაჩაურში როსტომ ხალვაში, ფობურეჩკი ფატი ხალვაში იბრძოლებს. კოალიციის ბათუმის მაჟორიტარი კი მურმან დონბაზე იქნება. ისინი დღეს მედიის წარმომადგენლებს შეხვდნენ. ხულელი კაცი ცხოვრობს იგი შუახევის რაიონში. უნდა გითხრათ რომ 9 მაჟორიტარობის კანდიდატი საქართველოს მასშტაბით აჭარაში არა, მაგრამ 9 საქართველოს მასშტაბით უკვე დასახელებულია თავისუფალი დემოკრატებიდან. არსებობს შანსი რომ კიდევ რამოდენიმე დასახელდეს, ეს საკმაოდ დიდი რიცხვია. იმიტომ გადავწყვიტე რომ ქვეყანაში ძალიან ბევრი უსამართლობა რომელიც შემეხომე, მაგრამ ეს არის მთელი ქვეყნის პრობლემა. ამიტომ გადავწყვიტე რომ აი შეიძლება მცირედი წვლილი მაინც შევიტანო რომ რაღაც შეიცვალოს და იმედი მაქვს რომ მცირედი კი არა ბევრი შევწვლილი. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა ქარელის რაიონის სოფელ ქვენატკოცაში ადგილობრივი თამას თოთლაძის ვაშლის ბაღი დაათვალიერა. პრემიერმა მებაღისგან მოისმინა მოსავლის მოყვანისა და რეალიზაციის პრობლემები. მერაბიშვილმა მებაღეს მოსავლის დაბინავება რეალიზაციისთვის სახელმწიფოს მიერ მიღებული კონკრეტული გადაწყვეტილებები პირადად გაასნო. ჩვენ ამ ბოლო წლებში მუშაობის შედეგად მივაღწიეთ და უკვე 40000 ტონის ტევადობის მასივები გაკეთდა. ჩვენ ახლა დავეხმარებით მათაც რომ იარო რეგიონებში, რაიონებში და ნახონ თქვენერი ხალხი, რათა შევინახოთ ის ვაშლი, შენახული იყოს და მთელი წლის გამო შეგეძლო თქვენ, ასე ვთქვათ, გაყიდოთ. თქვენი მოთხოვნა არა მარტო ჩემი, მთლიანად სოფლის მოსახლეობის, გლეხების, ფერმერების იქნება, რომ შენახვის პირობები გქონდეს ხილისა და ბაზრის მოპოვება გვიჭის ძალიან. ხელშეკრულება საქართველოსთან მიხეილ სააკაშვილმა გლდანში მოსახლეობასთან შეხვედრისას ახალ პროგრამაზეც ისაუბრა, რომელიც პრეზიდენტის დავალებით მართველმა პარტიამ შეიმუშავა. ნაციონალური მოძრაობის მთავარი სლოგანია მეტი სარგებელი ხალხს. მიხეილ სააკაშვილმა და პრემიერმა მერაბიშვილმა ხელშეკრულებას ხელი უკვე მოაწერეს. შეხვრათ ბანკი დამსაქმებლების, აი იმ დღეს მე და ვანო მერაბიშვილი თვლით, სადაც თბილისში არის, სადაც 6000 სამუშაო ადგილი ახლა დაუკავებელი. აქ არის დაზღვევა, 100% ჩვენი მოქალაქეები იქნებიან დაზღვეულები. აქ არის სოფლის მეურნეობაში თელი რიგი ამბები, მათ შორის საქართველოში არ უნდა დარჩეს მოუხნავი მიწა. 90000 ჰექტარი უნდა მოიწყას და გამოშავდეს, 2000 ჰექტარი ტრაქტორი დამატებით ამისთვის უკვე შეკვეთილი გვაქვს. ქართული დასის ლიდერი ჯონდი ბაღათურია მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგზობს. დღეს ის ლადო ასათიანის ქუჩის მცხოვრებლებს შეხვდა და წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო. პენსიების მომატება, სოციალური პროგრამების სრულყოფა. ეს იმ პროგრამის ნაწილია, რომელსაც ქართული დასი არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში მოსახლეობას თავაზობს. ეს არის ქართული დასის ინიციატივა, ხელშეკრულება ხალხთან, სადაც ჩამოთვლილი არის ქართული დასის ვალდებულებები, რომლის მიხედვითაც ერთი წლის განმავლობაში განმახორციელებს მასშტაბურ ამნისტიას, სამი წლის განმავლობაში განმახორციელებს საპენსიო რეფორმას და ასაკით პენსიონერების პენსია 220-დან 250 ლარამდე გაიზრდება, ჯგუფის ინვალიდების და მარჩენა დაკარგულების 150 ლარამდე გაიზრდება. რაც წამიკითხა, დებულება დაბეჭდილი გეგმა, სამუშაო გეგმა, ჩემთვის ყველა მისაღებია. აღტაცებული ვარ ამ სამუშაო გეგმით. თავარი რომ ემატება პენსიებს გარკვეულ წილად ძალიან კარგი რაოდენობით. ახალი მემარჯვენეების ლიდერმა დავით გამყრელიძემ მცხეთა მთიანეთში მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა. მცხეთის და დუშეთის და მთიანეთის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატები ახალი მემარჯვენეების რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარეები არიან. დავით გამყრელიძემ მცხეთაში მურად ჩხაიძის მთიანეთში ქეთევან გონჯილაშვილის, ხოლო დუშეთში ვეფხია ბოდაველის კანდიდატურები წარადგინა. დღეს მე დავიწყე პირველ რიგში თიანეთის კანდიდატის წარმოდგენით, ქეთი გონჯილაშვილი, ახალგაზრდა, ძალიან ლამაზი, მშვენიერი გოგონა და ძალიან ამბიციური, კარგი გაგებით. მცხეთაში ჩვენ წარმოვადგენთ მურად ჩხაიძეს, ძალიან ღირსეულ ადამიანს, ძალიან კარგი ოჯახის წარმომადგენელს,
მურადი პროფესიით ეკონომისტია დუშეთში, მინდა წარმოგიდინოთ ვეფხო ბოდაველი, ვეფხო დიდი ხანია ახალი მემარჯვენეების თავმჯდომარეა, გამორჩეულად წესიერი ადამიანია. წელიწადის რაიონის ამოსუთქვას და სუთქვას ვიცნობ ერთმანეთს. ვის რა ულხნის, რა უჭირს, სოფელს რა სჭირდება, რა აკლია და ამ ზუსტად ჩემი გამარჯვების შემთხვევაში ზუსტად ამ გაჭირებული ხალხის გვერდში და სოფლის მეურნეობის აღორძინებით, სოფლის შენებლობით დავიწყოთ ჩვენს მოძრაობას. ლეიბორისტული პარტიის წევრი სოსო შადბერაშვილის განცხადებით ხელისუფლების არჩევნების მოგება მხოლოდ გაყალბების შემთხვევაში შეუძლია და ამისთვის დიდი თანხებია საჭირო. ლეიბორისტების ერთ-ერთმა ლიდერმა პოლიციის მიერ მძღოლების დაჯარიმებაზეც ისაუბრა. ლეიბორისტები ხელისუფლებას მოუწოდებენ დაჯარიმებულ მძღოლებს გადასახადი გაუქმონ. ამას კი დიდი ფული სჭირდება. ხაზი როარ. ოდნავ ბიუჯეტი დღეში შოულობს 30-დან 50,000-მდე ლარს. ეს დღეში გადაუხდელობის შემთხვევაში, ერთი დღით გადაცილების შემთხვევაში, ჯარიმა 10 მაგდება. კატეგორიულად მოვითხოვთ ხელისუფლებისაგან. ნაცვლად ყალბი წინასაარჩევნო დაპირებებისა. 1000 ლარიანი ვაუჩერების და ასე შემდეგ. დაუყოვნებლივ შეწყვიტონ მოსახლეობის მასობრივი დაჯარიმება და დაჯარიმებულ მძღოლებს გაუუქმდეთ გადასახადი. კაიროს ბავშთა ფონდის დასკვნით საქართველოში ბავშვიანი ღარიბი ოჯახები დაუცველები არიან იუნისეფის კვლევით. ბავშთა სიღარიბე ქვეყანაში ბოლო 2 წლის განმავლობაში მხოლოდ 2% შემცირდა. ხელისუფლება მიღწეული შედეგით კმაყოფილია, ბავშთა სახლებში კი დასკვნას არ ეთანხმებიან. გაეროს ბავშთა ფონდის იუნისეფის კვლევით 16 წლამდე 77,000 ბავშვი უკიდურეს სიღარიბეში ცხოვრობს. სადისკუსიო დოკუმენტი 2009 წლიდან ბავშთა სიღარიბის 2%-ით კლებაზე მიუთითებს. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ ღარიბი ბავშვების დასახმარებლად სახელმწიფოს დახმარება არასრულფასოვანია. ის სოციალური დაცვის მექანიზმები არასაკმარისია ბავშვიანი ოჯახებისთვის, რომლებიც სიღარიბეში ცხოვრობენ. ამ ბავშვებამდე ნაკლებად აღწევს ის სოციალური დახმარებები, რაც სახელმწიფოს მხრიდან არსებობს. კაიროს ბავშთა ფონდი ხელისუფლებას ურჩევს პრობლემების მოგვარება ქვეყანაში ეკონომიკური ვითარების გამოსწორებით დაიწყოს. ხელისუფლება ბოლო დროს სოციალური დაცვის პროგრამების წარმატებით განხორციელებაზე საუბრობს. ბევრ ადამიანს ჭირდება სახელმწიფოს გვერდში დგომა. სწორედ ამიტომაც არის, რომ იზრდება პენსიები, სწორედ ამიტომაც არის, რომ გვაქვს მუდმივად ვაფართოებს ჯანმრთელობის დაზღვა სამქვეყანაში და გვაქვს სოციალური დაცვის პროგრამები. სახალხო დამცველისთვის 2%-იანი კლება ქვეყანაში სიღარიბის დაძლევას არ გულისხმობს. გიორგი ტუღუში ხელისუფლებას იუნისეფის მიერ მოყვანილი მონაცემების გათვალისწინებას და უახლოეს მომავალში ბავშთა სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებას ურჩევს. მე ვიცი არაერთი ოჯახი, სადაც ბავშვებს აქვს სერიოზული პრობლემები და ირღვევა მათი ფუნდამენტური უფლებები, სწორედ იმიტომ, რომ ოჯახს არ გააჩნია სახსრები ამ ბავშვთა უფლებების უზრუნველსაყოფად. ეს ეხება ხელმისაწვდომობას ჯანდაცვაზე, ხელმისაწვდომობას ასევე ნორმალურ განათლებაზე. ბავშთა უფლებების დაცვის ფონდის კვლევით საქართველოში სიღარიბე ყოველწლიურად 1%-ით იკლებს, თუმცა დასკვნას არ ეთანხმებიან ბავშთა სახლებში, სადაც ამბობენ, რომ შვილების დროებით თავშესაფარს წინაწლებთან შედარებით გაცილებით მეტი მშობელი ითხოვს. იყო მოთხოვნა ბავშვთა სახლში ბავშვის მოყვანის, მაგრამ ესეთი კატასტროფული მოთხოვნა, როგორც ეხლა არის, ესეთი არ ყოფილა. ყოველ შემთხვევაში, ჩემთან კვირის განმავლობაში რამოდენიმე განცხადება შემოდის მშობლისგან, რომ მივიღოთ მისი ბავშვი თავშესაფარში. იუნისეფი საქართველოში ბავშთა უფლებებს 1993 წლიდან იცავს. ფარკეთილის დასახლებაში ჯავახეთის ქუჩაზე მოსახლეობა მრავალწლიანი ხეების ამოთხრას აპროტესტებს. მუშების განცხადებით ხეების სხვა ადგილზე გადარგეს. როგორც თბილისის მერიის წარმომადგენლები აცხადებენ, ვიდეოთეკა მერიის ინიციატივით ჩნდება და ეს იქნება თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი დაწესებულება. მოსახლეობა კი დაწყებული სამუშაოების შეჩერებას მოითხოვს და აცხადებს, რომ ხეებთან ერთად განადგურდა სკვერიც. აიბაზე საუბარი რო აქ რამე ხეი შეხება ან გამწვანება ზიანდება, ეს არის სრული აბსურდი. არც ერთი ხე არ მოწერლა. პირიქით აღნიშნულ სკვერს მიემატება უფრო მეტი ფუნქციონალიზმი, გამომდინარე ქედა რო თანამედროვე სახის ბიბლიოთეკა შენდება. ბავშვებში საუბრობენ ხელისუფლების წარმომადგენლები იმაზე, რომ აქ უნდა ბიბლიოთეკების აშენება. ეს ცოტა არ იყოს სინიკური ამის გათვალისწინებით, რომ მასიურად ხურავენ ბიბლიოთეკებს და სამეცნიერო ბიბლიოთეკის დახურვა ეხახან შეიძლება შევაჩერეთ ყველამ ერთად, მაგრამ თუნდაც ბიბლიოთეკას აშენებენ. დაუშვებელია, როგორც კანონულობით, ასევე არსებითად სკვერების, ბაღების, სპორტული სათამაშოების მოედნების განადგურება ნებისმიერი შენობისათვის. ამოთხარეს მთელი ნარგავები, მთელი წლების გაზრდილი, ჩვენი სისხლი და ხორ სიცივები გადაგვიტანია, მართალია, მაგრამ ჩამოქონდა წყალი და იმას ვწყავდით, როგორმე გაზრდილიყო. აი ეს ნაძვები სულ მოთხრილია. დაასურათეთ თუ გინდა და ნახეთ, როგორ არის ტდრებივით აღალგია იქ ნაძვები.
კომბაინების სიმცირის გამო დედოფლის წყაროში ქერის და ხორბლის მოსავალს ვერ იღებენ სოფელ ზემოქედის მოსახლეობა ამბობს, რომ 1200 კომბლიან სოფელში მხოლოდ 3 ძველი რუსული წარმოების კომბაინია შემორჩენილი, რომელიც ხშირად ფუჭდება. ადგილობრივების თქმით, ისინი ახლად გახსნილ ფერმერთა ცენტრში არსებულ კომბაინებითაც ვერ სარგებლობენ, რადგან მომსახურება საკმაოდ ძვირია. ფერმერთა მომსახურების ცენტრში მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს ხელმძღვანელობა ადგილზე არ დახვდა. ოფისის თანამშრომლებმა კი ჟურნალისტებს მექანიზაციის ტერიტორიაზე შესვლა და გადაღება აუკრძალეს. რატო ვერ ვიღებ და მოდიან და ვერ ავიღებ მე სამყარს და რაიონში გამაიწერე რაიონში გამაიწერე გამოიწერე მე კომბაინი არა უნდა დამიწეს ეს ქვეყანა და რა გავლო გარემე ისე დარჩეთაკენ და რატო დავიდე ამ კაპიტალურ ციდეს პროექტი დავალდა გამოიწან იქიდან კომბაინი და კილომეტრი ორი მანეთებით რა დავფარო იმისი ჩამოყანა დავფარო თუ ნაკეთი ავიღო იმისი და იმისი ღირებულება გადავიხადე არა კომბაინები და მოსავალი ვეღარ ვიღენ და ვრჩები თამდენა სოფელი და ოჯახში აი პენსიებზე ხა გავდივარ თიოლასა და მშიერი ხალხი დავრჩები თუ არ მოგხედა ბატონმა სააკაშვილმა. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა ქედაში სოფლების მიხედვით სასოფლო ტყეების ზღვრული ნორმის დაწესებას და მოსახლეობისთვის უსასყიდლოდ გადაცემას მოითხოვს. პარტიის წევრების განცხადებით აჭარის მთავრობის 2005 წლის გადაწყვეტილებით საკულტურო ტყეების 18 ჰექტარი სახელმწიფო ტყეების ფონდში გადავიდა, რის შემდეგაც ადგილობრივების მიწების ნაწილი ავტომატურად სახელმწიფო საკუთრებაში მოხვდა. ქრისტიან დემოკრატები მოსახლეობისთვის ტყის სარგებლობის შეღავათიან პირობებს და 1 ჰექტარზე ნაკლები მოსულობის მიწის ნაკვეთის მქონე დაბალშემოსავლიანი ოჯახებისთვის სოციალური დახმარების დანიშნვასაც ითხოვენ. სიღარიბის გამო სახელმწიფო შემწეობის მიმღები ოჯახების რაოდენობა ყოველწლიურად მცირდება, თუმცა მათ შემოსავლები არ გაზრდიათ. ქრისტიან დემოკრატებს მიგვაჩნია, რომ სახელმწიფოს სოფლებზე ტყეების წართმევის არანაირი საფუძველი არ გააჩნდა. ეს არის ადამიანთა კოლექტიური საკუთრების მასიური ხელყოფა. მოვითხოვთ, სოფლების მიხედვით განესაზღვროს სასოფლო ტყეების ზღვრული ნორმა და უსასყიდლოდ გადაეცეს ოჯახებს. დანარჩენი ფართობები პრივატიზაციის შემთხვევაში ადგილობრივ მოსახლეობას მიეცეთ კანონით უზრუნველყოფილი შესყიდვის უპირატესი უფლება. ფოჩი ქალაქის ერთ-ერთი ყველაზე დიდი შენობა ინგრევა მრავალდარგოვანი კოლეჯის ყოფილ შენობაში ბოლოს 2008 წელს დაირეკა, რის შემდეგაც ის უფუნქციო დარჩა და განადგურდა. ფოთის მერიის მიერ შენობის რეაბილიტაციისთვის გამართული ტენდერი ერთხელ უკვე ჩაიშალა. გასული წლის მარტში ავარიული შენობის თვითნებურ დემონტაჟს ერთი ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. რა ეჭვები აქვს კოლეჯის ყოფილ დირექტორს და რას ამბობენ ადგილობრივ ხელისუფლებაში, დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ფოთის მრავალდარგოვანი კოლეჯი განათლების რეფორმის ფარგლებში 2008 წელს დაიხურა. ამის შემდეგ შენობის განადგურების პროცესი დაიწყო. კოლეჯის ყოფილი დირექტორი 4 წლის წინანდელ მოვლენებს იხსენებს. მაშინ ცხადი იყო, რომ ბატონ ლანო საღინაძეს ჰქონდა თავისი სასწავლებელი, კომერციული სასწავლებელი, თუმცა ეხლა მას ანაბლად არ აქვს. ალბათ ცდილობდა ის მის შენარჩუნებას, მაგრამ მან ეს ვერ მოახერხა და ფაქტიურად აი ამ სურვილს შეეწირა ფოთის მრავალდარგოვანი კოლეჯი. ფოთის საკრებულოს ინფრასტრუქტურის კომისიის თავმჯდომარე გოჩა დოლბაია ამბობს, რომ ქალაქმა ამიერკავკასიაში ერთ-ერთი საუკეთესო საგანმანათლებლო კერა დაკარგა. ამ შენობას ვინც ნახავს, მიხვდება, რომ რაც არის ხელისუფლება თავისი ხალხისათვის, უბრალოდ აისახება ამ შენობის დღევანდელ ყოფაზე. 2006 წელს ჩატარებული ინვენტარიზაციის საფუძველზე მრავალდარგოვანი კოლეჯის შენობა კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში მოხვდა. დღეს კი ნანგრევებად ქცეული ნაგებობა დისკომფორტს უქმნის მიმდებარე ქუჩების მოსახლეობას. გასულ წელს კედლის ჩამოგრევას 50 წლის მამაკაცი ემსხვერპლა. აქ ბავშვები დარბიან და საშიშია, რომ მსხვერპლია ერთი იყო და კიდე მეორე რო არიყოს და ამიტომ ყველა შეშინებული ვართ აქ ცხოვრები ხალხი. შენობა განათლების სამინისტროს ბალანსიდან ქალაქის მუნიციპალიტეტს 2009 წელს გადაეცა. შენობაში თვითმმართველობის ორგანოები უნდა განთავსებულიყო, თუმცა ირკვევა, რომ რეაბილიტაცია მიმდინარე წელსაც არ იგეგმება. გეგმება ფოთში ზოგადად 14 ახალი პროექტი და ამ 14-დან ერთ-ერთი პროექტი არის თვითმმართველობის ადმინისტრაციული შენობის პროექტი. და ზუსტად ამ ეზოში, ამ ტერიტორიაზე დაიდგმება პერსპექტივაში მინის ძალიან ლამაზი ნაგებობა, რომელიც იქნება თვითმმართველი ქალაქ ფოთის თვითმმართველობის ადმინისტრაციული შენობა. რაბედი ეწევა ისტორიულ შენობას უცნობია. ქალაქის მესვეურებს ამაზე პასუხი ჯერჯერობით არ გააჩნიათ.
გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობს დამასკოში ეროვნული უსაფრთხოების შენობაზე ტერაქტ სირიის თავდაცვის მინისტრი და მისი მოადგილე ემსხვერპლა. დაღუპულთა შორისაა სირიის პრეზიდენტის სიძე. ძიმედ დაშავდნენ სხვა მაღალჩინოსნებიც, მათ შორის შინაგან საქმეთა მინისტრი და ეროვნული უსაფრთხოების ხელმძღვანელი. დაღუპულთა და დაშავებულთა ზუსტი რაოდენობა ამ დროისთვის უცნობია, წინასწარი ინფორმაციით ტერაქტის სახელისუფლებო დასვის წევრმა განახორციელა. აფეთქების მომენტში შენობაში ძალოვანი უწყებების ხელმძღვანელების სხდომა მიმდინარეობდა. Кайрос უშიშროების საბჭოზე ხვალ ასადის რეჟიმის წინააღმდეგ სანქციების გამკაცრებასთან დაკავშირებით რეზოლუციის პროექტს კენჭი უნდა უყარონ. საერთაშორისო საზოგადოება ბოლო წუთამდე ცდილობს განსხვავებული პოზიციის მქონე რუსეთსა და ჩინეთზე ზეწოლა მოახდინოს. ოფიციალური მოსკოვი რეზოლუციის პროექტს სირიის კონფლიქტში საერთაშორისო ინტერვენციის ჩარევის მცდელობად აფასებს და ვეტოს უფლების გამოყენებას აპირებს. უშიშროების საბჭო ასევე რეზოლუციის რუსულ პროექტსაც განიხილავს, რომელიც სირიაში გაეროს სამშვიდობო მისიის მანდატის სამითვით გახანგრძლივებას ითვალისწინებს. კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაულში ეჭმიტან ლიუნგრეში დააკავეს. ბუდაპეშტის პროკურატურის განცხადებით 97 წლის ლაზლო ჩიზიკ ჩატარს ნაცისტებთან თანამშრომლობაში ედება ბრალი. გამოძიების ვარაუდით ჩატარმა მეორე მსოფლიო ომის დროს 16000 ებრაელი საკონცენტრაციო ბანაკებში მოათავსა. 1948 წელს მას სასამართლომ სასიკვდილო განაჩენი გამოუტანა, თუმცა ჩატარმა კანადაში გაქცევა მოახერხა. 50-იანი წლების ბოლოს ეჭმიტან ლიუნგრეში დაბრუნდა და დღემდე ბუდაპეშტში ცხოვრობდა. Progress of their investigation has been slowed. მორიგი აფეთქება ავღანეთში, ქვეყნის ჩრდილოეთში, ზუსტად იმ პროვინციაში, სადაც გასულ შაბათს ავღანელი დეპუტატი ხან სამაგი ქალიშვილის ქორწილში მოკლეს თალიბებმა საწვავთა და სხვა პროდუქტებით დატვირთული ნატოს კუთვნილი 22 სატვირთო მანქანა გაანადგურეს. დაჭრილია ერთი ადამიანი, პოლიციამ 10 ეჭმიტანი დააკავა, რომლებიც ეგრეთ წოდებული მაგნიტური ბომბების სატვირთოზე მიმაგრებას ცდილობდნენ. კამბოჯამ და ტაილანდმა სადაო ტერიტორიებიდან ჯარები გაიყვანეს. პრიაი ვიჰირის რეგიონში მდებარე მე-13 საუკუნის ტაძარი და მიმდებარე ტერიტორია დემილიტარიზებულ ზონად გამოცხადდა. კაროს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთა სიაში შესული ტაძარი ორ ქვეყანას შორის მრავალი წელია დავის საგანს წარმოადგენს. ბოლო 4 წელიწადში მომხდარ შეტაკებებს ათეულობით ადამიანი ემსხვერპლა. ჯარების გაყვანას ადგილობრივი მოსახლეობა და ბერები მიესალმებიან. ჩინეთში წყალდიდობამ 7 მილიონზე მეტი ადამიანი დააზარალა. რამდენიმე დღიანმა გადაუღებელმა წვიმამ ქვეყნის ცენტრალურ, აღმოსავლეთ და სამხრეთ-დასავლეთ ნაწილში წყალდიდობა და მეწყერე გამოიწვია. განადგურებულია ასობით საცხოვრებელი სახლი, ათასობით ადამიანი კი დროებით თავშესაფარშია გადაყვანილი. მოსახლეობის დიდ ნაწილს ელექტროენერგია არ მიეწოდება, მეტეოროლოგიური პროგნოზით სამხრეთ ნაწილში სამ დღეში გამოიტარებს. და ბოლოს, თურქი მხატვრის გამოფენა ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტში ებრუს მეთოდით წყალზე დახატული ნამუშევრები დღეს ახალგაზრდახელოვანმა ქურთულუში ნური ოზიმ წარმოადგინა. თურქმა მხატვარმა დღეს დამთვალიერებელს მე-13 საუკუნის უჩვეულო ტექნოლოგიის საიდუმლოება გააცნო. უნივერსიტეტთან არსებულმა UCMR-ის სახელობის თურქული კულტურის ცენტრმა ჩამოიყვანა სტუმრად თბილისში თურქი მხატვარი, რომელიც ძალიან საინტერესო ტექნიკით ასრულებს ნახატებს წყალზე სპეციალურად შემზადებული საღებავებით. ეს თურქული მხატვრობის ერთ-ერთი ტრადიციული მეთოდია. მრავალი წელია ებრუს მეთოდით ვხატავ და ძალიან დიდ სიამოვნებას მანიჭებს ეს პროცესი. ეს ძალიან პოპულარული ტექნოლოგიაა თურქეთში. დღეს მე ამის გემშვიდობებით ახალი ცხრაზე კი ნათია ლაზაშვილთან ერთად დაბრუნდება დარჩით ჩვენ სახლში.